აშიიღებ რომ თელი ძალაუფლება იყოს ქართული ოცნების ხელში. იმიტომ რომ ჩვენ ქართული ოცნებისთვის კი არ მიგვიწია შარშა ხმა. ჩვენ მივეცით ხმა სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ და ბიძინა ივანიშვილს და რა იმ პარტიებს, რომელიც მის ირგვლივ არის. და დღეს ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ მე მივდივარო და ტოვებს არ ვიცით ვის პრემიერ-მინისტრად. გაურკვეველ პარლამენტს, სადაც 40% ნაციონალური მოძრაობაა და მისი კოალიცია დაიშლება მარტივ მომრავლებად, როგორც კი ბიძინა ძალა. Так вы упреба, чем их ответ, а их чьет, а президент. Бичи, а Манголашвили, цуди киада. Мамра, меха, агел хедау, уамрау карт бичс. Помасат гамдюла тарав претензия Санкартулос президент опис. Мене ам карт бичевс имасат китхау. Хатрик ан солс мой уант, ан тамада саих чем супразе. Архтеба эгре.